მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რა ბედნიერებებს უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან? თქვენს წინაშია რაიდერ ვაითის ტარო, მრგვალი ტარო. და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. რა ბედნიერებებს უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან? ჯერ შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. თქვენ როგორ ხედავთ ახლა, ნახოთ აბა. რატო ხართ ესე უიმედოთ? რატო ხართ ფიქრებში, რომ თითქოს მორჩა, დამთავრდა ცხოვრება და დამთავრდა თქვენი ბედნიერება? რატო მოყურებთ ასე თქვენს მომავალს? მომავალი, ნახეთ როგორი გაქვთ, აი, თქვენი მომავალი, რომელიც ძალიან ახლოს არის. აი ეს სიხარული, აი ეს ბედნიერება. თქვენ ხედავთ, აი ესეთ ემოციურად განწყობილი, რაღაც დეპრესიულად განწყობილი, რაღაც მისტირით წარსულს, წარსულის ფიქრებში ხართ რაღაცნაირად დამძიმებული, ეს მეით დამძიმებული. მაგრამ აქვე არის თქვენი ფარველი ანგელოზი და გაფრთხილებთ, გაფრთხილებთ კი რა და გაჯანჯღარებთ და გაფხიზლებთ, რომ გამოფხიზლდი, გამოფხიზლდი, მომავალი შენს ხელთ არის. გაიღვიძე. ვნახოთ აბა, რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. რა მოდის თქვენკენ მომავლიდან? თქვენთან ჩანს რაღაც სიცივე, აი პირადად, პიროვნულად იცით. მეგონი თქვენ საჭიროთ ფსიქოლოგიურ დახმარებას. აქ პირველ რიგში თქვენ უნდა გამოხვიდეთ რაღაცა წარსულის ფიქრებიდან, წარსულის მოგონებებიდან, ძალიან მტკივნეული მოგონებებიდან. გაციებული ჩანხართ, არ გაინტერესებთ არავინ, არავინ. აბა მოდით რაშია საქმე, ყავდათ თუ არა წარსულში ისეთი პიროვნება, ვინც ესე გადგინათ გული, ნახოთ როგორ ხედავს წარსულს. როგორ ხედავს წარსულს? აი ნახეთ, ჩანს კიდევაც ადამიანი, თანაც ამოტრიალებული, აი ესე. და ჩანს ამ პიროვნების გასვლა. კი ბატონო, აი ზუსტად ამასთან არის დაკავშირებული თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. მისი ამ პიროვნების, მოკლედ დაკარგეთ მისი თავი რა, აი ესე, ესეთნაირად. და ნახოთ აბა მისი გრძნობები, ნახოთ როგორი იყო თქვენს მიმართ, შევეკითხოთ. მისი გრძნობები თავიდან იყო კი ბატონო გრძნობები, მაგრამ შემდეგ გაფუჭდა. გაფუჭდა აღარ იყო ისეთი ერთგული. მოკლედ თავი დავანებოთ ამას, რაღაში გვაინტერესებს, ეს არის წარსული. და ჩვენ გვაინტერესებს ახლა რა გვაინტერესებს იცით? აი თქვენი მუხტი მაინტერესებს. როგორ ხვდებით თქვენ აი ამ ბედნიერებას, როგორ შეხვდებით აი ამ ბედნიერებას, რომელიც გიახლოვდებათ? და თქვენ ჯერ ვერც გრძნობთ ამას, გაგებაში არ ხართ, რომ თქვენ ეს ბედნიერება გიახლოვდებათ. ნახეთ. ნახეთ რა ხდება, როგორი მუხტით ხვდებით თქვენ ამ ბედნიერებას. ნოსტალგიური მუხტით. ნოსტალგიური მუხტით, რომ აი თქვენ აზრზე არახართ, ისე შემოვა აი ეს რაღაც ახალი ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში. მოდით მე მაინტერესებს ახლა აი ეს ახალი ბედნიერება რასთან არის დაკავშირებული. ფაქტურად თქვენი სულიერი ზეიმი ჩანს. სიუხვე, ბედნიერება. რასთან არის დაკავშირებული თქვენი ბედნიერება? მატერიალურ საკითხებთან. მატერიალური ყოფითი საკითხები, რომელიც თქვენ გამშვიდებთ აი ამ ნოსტალგიის ფონზე. გამშვიდებთ, გაწყნარებთ და შეიძლება ითქვას, რომ სამყარო გიგზავნით ბონუსებს. გასაბათილებლად აი დაუშვათ პირად საკითხებში, რომ ესე ხარ, მე შენ გიგზავნი აი კეთილდღეობას, ფინანსურ კეთილდღეობას, რომ გადახალისტე, გახალისტე და გაიღიმო. ნუ რაღაც აი ესეთნაირად. მოდი ვნახოთ ახლა თქვენ ცხოვრებაში ახალი პარტნიორი, შეყვარებული მამაკაცი, ვნახოთ აბა.
ესეც შევურიოთ ამებს. ახალი პარტნიორი, შეყვარებული მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. როგორ ხედავს ტარო? ახალი მამაკაცი, ახალი პიროვნება, ახალი შეყვარებული. ჯერ ამის სამისო პირობები არ არის. სამისო სიტუაციაში არ ხართ უფრო სწორად. სამისო სიტუაციაში არ ხართ. იმიტომ რომ რაღაც ჯერ კიდევ ვერ გამოსულხართ თქვენ ამ წარსულის ფიქრებიდან, ამ წარსულის ნოსტალგიიდან და როცა გამოხვალთ, უკვე ყველაფერი შეიცვლება თქვენ სასიკეთოთ. ახალი პიროვნება, ახალი ადამიანი. ახალი პიროვნება, ახალი ადამიანი, კი ბატონო, შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი. ეს არის შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, გზნობებით სავსე. გზნობებით სავსე, მინდა გითხრათ, რომ ეს არის მეფე, თასების მეფე. პატიოსანი ადამიანი, ერთგული ადამიანი, გულჩვილი ადამიანი, ადვილად რო უყვარდება ქალი ისეთი ადამიანი. გულწრფელი ადამიანი. ნახოთ აბა ამ პიროვნების სურვილი იყოს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში ნახოთ. ამ პიროვნების სურვილი რომ იყოს თქვენ ცხოვრებაში. კი, ამისთვის ყველაფერს გააკეთებს. აქტივობა არის სასწაული. ამისთვის ყველაფერს გააკეთებს, ამისი სურვილიც აქვს და ვნახოთ ახლა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ამოვიდა დემონი ძალიან ისეთ შავ ფონზე. შესაძლებელია ძალიან შეგიყვარდეთ ერთმანეთი, შესაძლებელია დიდი გრძნობების ტყვეობაში აღმოჩნდეთ. დიდი გრძნობების ტყვეობაში ორივე. და ამ ურთიერთობას ჭირდება, რა იცით, გაკეთილშობილება, არ გინდათ რა, აი ზედმეტობა საერთოდ სამყაროსთვის არის მიუღებელი. ზედმეტობა, ზომიერება კი ბატონო, მაგრამ ზედმეტობა არა. ზედმეტი სიყვარული, ზედმეტი გადაყოლა, ზედმეტი ფოფინი, ზედმეტი გრძნობები, აი ესეთი რაღაცები, არ გინდათ. რაღაცა შენელებული ამ ურთიერთობაში. ნახეთ, ჰარმონიზაცია, სტაბილიზაცია. სტაბილიზაცია ამ ურთიერთობაში ცოტა შესუსტებულია. არ არის ისეთი ინტენსივობით, მერე და მერე რაღაცნაირად კარგავს მუხტს. მე საუბრობ, რა ბედნიერებებს უნდა ელოდოთ. ბედნიერება, ნუ ახალი პიროვნება შემოდის, ახალი გრძნობებით, შემდგარი მამაკაცი, გულწრფელი, პატიოსანი თავისი გრძნობებით. და ამოდის რვიანის კვერთხები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახეთ. ძალიან დიდი სასიამოვნო ბედნიერება მოვარდება თქვენ ცხოვრებაში, წარმატების ტალღა. შეიძლება ამ პიროვნებისგანაც იყოს ეს წინადადება. ხელის მოწერის ან ერთად ყოფნის რაღაცა წინადადება. და ვნახოთ კიდევ ვაგრძელებ ახლა. ვაგრძელებ კიდევ ამ ბედნიერების თემას. ან ისე მომწონს ეს მრგვალი დასტარო, რა ვიცი. ქართულ არხებზე არსად არ შემხვედრია, რომ ვინმე შლიდეს მრგვალი დასტით. ხო. მომავალ წელს თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ნახოთ. მომავალ წელს თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. დაფარული ინფორმაცია, თქვენს ხელთ არის ეს სიტუაცია, თქვენზეა დამოკიდებული და ნახოთ ეს ინფორმაცია რას ფარავს. ურთიერთობა, რომელიც რაღაცა წყალქვეშა დინებებს შეიცავს. ცოტა არასერიოზულობაც არის. ალბათ ჯერ არ არის. არიჩქაროთ, ხო? ყველაფერს ჭირდება თავისი დრო. არიჩქაროთ. მიყევით დინებას.
აი ასე გააკეთეთ. რამდენი წუთი რაც ვსაუბრობთ. ხო, მოგეთ თქვენ თვითონ დაინახავთ, სიტუაცია არის კარგი, პიროვნებას უყვარხართ, გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას, სერიოზული ადამიანია, გაუფრთხილდით მის გრძნობებს. ზედმეტობა არაფერი არ მოგივიდეთ სიტყვა პასუხში და საქციელშიც. სამართლიანობის არკანი და დაფარული ინფორმაცია. ნახოთ აბა რას პარავს ეს ინფორმაცია სათქვენოდ. ხო, შეიძლება დიდი ბედნიერება იყოს აი ამის მიღმა. სამართლიანობის არკანი ნიშნავს, რომ რაღაცას იმსახურებთ თქვენ, აი ეხლა. ეხლა ამ ეტაპზე. მოიჩქარის. ძალიან, ძალიან მოიჩქარის რაღაცა ამბავი თქვენკენ. თქვენი კმაყოფილება ჩანს ამ ურთიერთობაში. მოკლედ, ვერა და ვერ გამოჩნდა თქვენი ერთატყოფნა ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე ვამბობ. თორე ისე შეიძლება არის პერსპექტივა, რომ თქვენ ერთად იყოთ. თქვენი ერთატყოფნა ჩანს, მაგრამ აი დაოჯახება და როგორც აი ესეთი გასერიოზულება ამ ეტაპზე არ ჩანს. თქვენ თვითონ ახლა შეხედავთ, ხო, ყველაფერს ტარო ვერ გეტყვით და არც უნდა გითხრათ ძალიან შორ პერიოდზე. მე რაღაცნაირად შეიცვლება ხოლმე ყველაფერი სიტუაციები, ამიტომ ადამიანს გონება იმისთვის აქვს, რომ მაინც თვითონ იმოქმედოს და არა ტაროს კარნახით, ხო ესია. ნუ რაღაც აი ძირითადი საკითხები გითხარით, ვინც იქნება, რაც იქნება, როგორი პიროვნებაც იქნება. დანარჩენი უკვე თქვენიცით. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გმადლობთ რომ იწერთ ტაროს არხს, გმადლობთ მათ ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი. ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ, მადლობთ თქვენ ყველას. და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვისაც გენიშნათ ეს და ვისაც რეზონირდა, ან თუნდაც თუ არ რეზონირდა, ისე თუ მოგეწონათ ეს საუბარი, და ლაიქეთ, თქვენი მოწონება აუცილებელია. და სასიამოვნოცა პირადად ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველ დღე დღეში რამდენჯერმე აი ასეთნაირად გავისარჯო, ასე ვთქვათ, და თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაციები, გამაფრთხილებელი ინფორმაციები, საბედნიერო ინფორმაციები და ნაკლებად საწყენი ინფორმაციები. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენთან ერთად საუბრის დროს, ეს იქნება ურთიერთ თანამშრომლობა ტაროსთან ერთად. აზრების გაცვლა, გამოცვლა, ჩაკითხვები თქვენი მხრიდან, ჩემი მხრიდან და ასე შემდეგ. და ასეთნაირად გაიგებთ ინფორმაციას ჩავეძიებით, როგორ როდის მოიქცეთ, როგორ რანაირად უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ სიტუაციაში და მოკლედ რაც გაინტერესებთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და დავთქვათ დრო და საათი. რომელიმე აპლიკაციაში, Viber-ი, WhatsApp-ი, Messenger-ი, Skype-ი, სადაც გნებავთ. ვიდეოს არის საშუალება დაგირეკავთ. ასე მოხდება პერსონალურად ტაროს გაშლა თქვენთან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჩემოკარგებო, ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე და ღვთისმფარველობა გქონოდეთ სულ მთელი ცხოვრების მანძილზე. მომავალ შეხვედრამდე.